ცხენირონი სიყვარულად გარდაქცეული ბოროტებისთვის ნაწირული შეკვეთრება
Crezi că am o ghiță? Crezi că de răzit? Adara gogo ca ai băga? Comersați? Ați un atât frică. Amis tava de mistris, așa nici nu ați șeri crive. Agen, dacă zi ai zis forma, da, pauza, igirea, acolo mi-o e, dar ești, adre, spara, spara, insuleba, formez, aici e sa nici nu Ქრისტიშობელი, საოცარი ქრისტიშობელი, რომელიც თავისი უწიკლო წითელი შესამოსვლით ურში იპყრობილი უფალი იესო ქრისტე. ეს არის საკმაოდ სიყვარულის გამოხატვა, არამედ ქალბატონებისადმი უდიდესი პატივისცემა, რომელიც უფალმა დაუტოვა. Დედისადმი უდიდესი პატივისცემა, პირველი ქალი იყო მარიამი, რომელიც მოციქულთა სწორი გახდა. Შემდეგ, რა თქმა უნდა, ნინო თვითონ გახდა მოციქული. Მაგრამ მარიამი მთელ მსოფლიოშია. აი, ავე მარია, ხელჩირად მოვიდა, არაფერი არ არის სხვა, თუ არა დიდება ღვთისმშობელს, ღვთისმშობლის სადიდებელია. Რატომ გაუშვი ხაზი დედობას, რატომ გაუშვი ხაზი ღვთისმშობელს და სიყვარულს. ეს ორი ცნება, რომელიც დღეს ჩვენ გვაკონტაქტებს, ყოველგვარ უძლურებას, ყოველგვარ სიღატაკეს, ყველაფერს ძლებ, იმიტომ რომ მოვიდე, შევიკრიბო, დედასაც მადლობა უთხრა უნას ხარაიშვილს და ჩვენი სიყვარულს კიდევ ერთხელ ხაზი გაუშვათ და ჟურნალ ათინაც თავისი კიდევ აღსაშობილობა მიულოცოთ და მე მეტი მაქვს, რომ ალბათ ყველა ჩვენთაგან ამ ჟურნალს გუნში ჩაიკრავს და რამდენ ბოდიში ამას რომ ვამბობ, მაგრამ საძინებელთან ადარა ფანჯარა მაქვს და უპი ათინათი, ათინათი ეზე ამბავ და უპი აბარ მის ერამდენი ათინათია ვეღარც კი ვითვლი. ეხლა არ მინდა შეგარებები გავაკეთო, მაგრამ ჩვენ ვიცნობთ, ჩემო სამართლოს ბელო და ყველანი ვიცით, რომ არიან დიდი მოღვაწეები, მაგრამ ჩვენ ვართ ყველაზე ცივი მოღვაწეები. როგორ ყველაზე მეტ საქმეს ჩვენ ვაკეთებთ. აი, ასეთი პარალელი მინდა გავავლო და მინდა უფლის ნებით დაგლოცო და ეს ლოცვა გუშინ წინაც ვთქვით, ჰერის დალოცვით მინდა დავიწყო თეორიული საღამო, აცხულე უფალო ერი შენი, დააკუთხე სამომიდრებელი შენი. ძლევა ჯვარითა ბარბაროსა ზედა, ღვთივდაცვსა ერსა ჩვენსა მოანიჭე და საფარველსა ქვეშჩამისა დაიცერ, რათა მიტყოდეს უფალო დიდება შენდა. ამინ. ხო, წახვალებო, შეურგეთ მუშაობას. მოგესალმებით, მეგობრებო, ეს მიკროფონი საჭირო. კი, კი. კიდე რამოდენიმე სიტყვა გითხრათ ყველაფრის შესახებ. ვიცით თქვენ, რა თქმა უნდა, ჩვენი ორგანიზაციის ორგანიზატორი, ვინც არის დამფუძნებელი და ყველაფერი. მინდა თითოეულ თქვენთანაც მადლობა უთხრა იმისათვის, რომ აი ამ ჟურნალს ამდენი ხანი გვერდით უდგებით, ვინც აქვთ. თქვენ ხართ პოეზიის რაინდები და ხელოვნების რაინდები. და სანამ თქვენ იქნებით, მანამ ვიაზრებ ჟურნალი, რომელიც ქალბატონმა გიმნაზიამ დააარსა და აკადემია, რომელიც მანვე დააარსა. ლეგენდარული ჯუნკერ ლეჟევას სიცოცხლეშივე, სადაც უწოდა მისი სახელი. ეხლა მე დღეს მინდა რამოდენიმე თემაზე შევჩერდო, რადგანაც ქალბატონი გიმნაზიამ ჩვენ და ძალიან კეთილად არის განსხვავებული და მაძლევს ყველაფრის საშუალებას, მინდა შევჩერდე რამოდენიმე თემაზე. პირველი თემა ახალგაზრდები და აკადემია და მეორე თემა თვითონ ჟურნალი. როცა ლაპარაკობენ, რომ პრობლემა არის ახალგაზრდების ასე ვთქვათ საკითხი ხელოვნებასთან დაკავშირებით, მე დღეს სპეციალურად მოვიყვანე ჩვენს ხტომაზე ორი ახალგაზრდა, რომელზედაც ეხლა მოგვითხრობთ. ხერხი აღენე, რომ გავიცნოთ ჩვენ საზოგადოებამ დაინახოს. ნიკა კობერიძე, გიორგი ჯია. Ahora, ¿qué pasa? ¿Qué pasa?
სწორედ ესე მეგან ქართული პოეზიის მომავალი და უცვლელი ადამიანები პოეზიაში. მინდა ეს დაიმახსოვროს. ამთანდი ხარაიშვილიც მათთან ერთად. აუცილებლად, აუცილებლად ავთოზეც ცალკე მიტყვი. ეხლა რა მოხდა? მე და კახა მოგვიწვიეთ ამ ჯგუფში 10 პოეტი, რომელთაგანაც გვინდოდა დაგვესახელებინა საქართველოს საუკეთესო პოეტები 2019 წელს, ანუ მომავალი წლისთვის მიკვეცა იმედი მათთვის. და ეს 2018-ში წავუკეთეთ ეხლა უკვე 10 პოეტი შევკრიბეთ ყველანი ახალგაზრდებს სხვათა შორის. მივანიჭეთ უპირატესობა ახალგაზრდებს, ასე რომ არ მეგონოთ, რომ თქვენ ვინმე იგნორირებას გაგიტეთებდათ. საუკეთესო პოეტებს შორის დაიმარჯვა სწორედ ლუკა კობერიძემ, კიდევ ერთი დასახელებით. ამ დროს ერთი ლექსი არ უკი არ მოატო, მერე გაა
როცა ჩვენ გავესაუბრეთ ერთმანეთს, მითხრა რომ შენი ძმის სული იქ იყო და საქმეველი სულს ვგრძნობდიო. მე არ მინოდა ზეციური სამყაროდან დაბრუნებული ყავი აქ თქვენთან მიძიერ სამყაროშიო. ლალის თვალებს რომ შევხედე, ნამდვილად ქითქოს და ზეცაში ცათა სულებთან საუბრობდა ქალბატონი ლალი. ძალიან ხო ადეკით ფეხზე რომ მოგესალმოთ ტაჟი ეს საზოგადოება. Ასეთი განცდა და წავიშენე ხელებით. გარეთ გავარდი რომ დაიწყო
როდესაც ახალი და შორით მისში ვიღაცის ურჩი თვალებულა. მე არ მქონია ასეთი განცდა, უსასრულობის და მარტოში. თო წინ გაშლილა ესა და მიწა სადღაც საკუთხედ ჯდო. საიდ, რატო, როდის ან რისთვის, რადგან მაჩინა ამ ღმერთმა, ამ როგორ ვცდო ეს მძიმე ტვირთი ამ პატაწინა მხრებით მიერთ. როგორც ამოდგებ ხელზე გაშლილი, საყდენად სოდვის ჭაობში ვდო. იქნებ ვიპოვო მე ოაზისი, იქნებ ნათელთან სულ ახლოსავად. იქნებ ახლო აზეთისკენ კიბე, რაც საყვედუროდ ამისთვის უფალს. სულის განწმენას გლოვა კი არა, ქრისტეს მრავალი გზის პოვა. ხელი გამიშვით მე ამ ჭაობში, ვერ გავჩერდები ვერცერთი წამით, და ვიპოვო ის გზა, რომელიც მე ამის უნდებს დიდი ხნის წამიც. და აიჭას საჩივი სული, რამ დამაბრკოლა ამდან საქამდე. ის მაგისია ეს გზა, რომელსაც მართლაც ვერ მიყვავს კაცი ტაძრამდე. თუ კი დამოუცავს ეცად უფალი და თუ გამიგო რაც უნდა მეთქვა, მაშა დაუზიდო ეს მძიმე ტვირთი, თუნდ პატაწინა მხრებით მეცერთ. ამერიკაში ეს ჟურნალი მას იქ ეგზავნება, შვათაშორის ჟურნალი აღიგადით სხვების დაინტერესები და ქალბატონო ნანა გეფერელი ჩვენ დიშვიც ამერიკაში ამას ალბათ ამ ინფორმაციას თქვენ გადასცა. აქ მე ველოდები ლალელი მოსიაშვილს, ეს გახლავთ სეუს დეკანი, ინდო და ეკონომიკაზე მას ესაუბრა, მაგრამ როდესაც დარბაზს გადამხედავ, ყოველთვის ვიწყებ იქიდან, ვინც ყავს უკვე მოსულები. ანუ მე ბატონ სიმონ ზაქარაიასთან ცოტა ხარ თავს შევიკავებ, რადგან მან ხელოვნებაში ძალიან უნიკალური მასალა მომაწოდა გელა ლარიაშვილის, რომელიც გახლავთ მოქანდაკე, ხატმწერი გელა ლარიაშვილი. იცნობთ გელა ლარიაშვილს, იცნობთ ბატონ სიმონ ზაქარაიას და ამიტომ ისევ ორჯერ და სამჯერ ბოდიში ბატონ სიმონს, რომ მე უფრო მეტი ყურადღება გავამახვილო ეხლა გულია და სანოძის პიროვნებაზე. აღმოჩენა სული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ეს ქალბატონი არის აღმოჩენა. ეს ქალბატონი საქართველოს სიმდიდრეა. ამ ქალბატონის წინაშე მე თვითონ ქალი ვარ და მე დედა ვარ. დედს ვიხრი და მის წინაშე ძალიან თავდაბლად შემიძლია ვისაუბრო. ხმამაღლა არა, თავდაბლად, იმიტომ რომ არ ისეთი მიცვლილი ლექსებია, აქ ისეთი სიტყვებია მის გარშემო. ქალბატონმა, რომელმაც ორი არაჩვეულებრივი ბიჭი შვილი გაუზარდა საქართველოს, ერთი პოეტი, მეორე ხატმწერი, ას მეუღლე და ემსახურება ხელოვნებას, და თქვენ, რომელმაც უკვე ხელში მიიღეთ ჟურნალი ათინადი, დაინახეთ რამდენი როლის შემსრულებელია და რაც აქ ვერ დავბეჭდეთ, ის არის ალბათ ენ რაოდენობით იმის სიფითკენ მისი ლამაზი ისტორია. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ მურმან გენელიძეს, რომელმაც ეს ქალბატონი ჩემამდე მოიყვანა. ჩვენ დღეს პირველად ხვდებით ერთმანეთს, მაგრამ მე მას ჟურნალი ათინადის საშუალებით გავეცანი და ჩვენ ტელესაუბარი ჰქონდა ძალიან ხანგრძლივი და რატომ. მე ძალიან ვთხილობ ავტორებთან და აქედან გამომდინარე, მიუხედავად იმისა, რომ აქ მის შესახებ ძალიან ვერ ავტორს ჰქონდა დაბეჭდილი და დაწერილი. აქ ერთ-ერთი ქალბატონია ის გამოვა და იმ ლექსს იყრის მხოლოდ, რომელიც მასზე მიძღვნილია, რადგან ის თვითონ პოეტია და მე ჩემ პოეტებს ეხლა ჩემი იყო ეს, ერთ დროს იბეჭდებოდა ჩემთან, მაგრამ ახლა ის არის ჩემი, რომელიც აქ არის დაბეჭდილი და ანუ ყურადღებას ვერ მოვაკლებ. დღეს შენ ჩემო ქალბატონო ხარ, როგორც გულიადეს ლექსის წამკითხავი და ამის საშუალება ნამდვილად მოგეძინა. ჩემ პოეტებს მიმართავ, ყველა ჩემი ხარ საქართველოს პოეტები, მაგრამ ვინც ათინაში ხარ დაბეჭდილი, აქ ნამდვილად სახელი და გვარი რომ ამოვიკითხო ხათ და ვათ და ესე პატარა პირველ კლასელები არ მინდა გადაგიქცეთ. და კვირდებით, ეს ღონისძიება გაგრძელდება 30-ში, გვერდში გიზით თქვენ ქალბატონო მანანა, ესე იგი დირექტორი ბიბლიოთეკის მირზა გელოვანის სახელობის, და 30-ში იქ პოეზიის საღამო ცვლილებად
სერგი ლომაძე და კარტაბაძე. შეიძლება შემოგიერთდეთ, მაგრამ შეიძლება არ შემოგიერთდეთ, იმიტომ რომ ზოგჯერ მეც უნდა მომცეთ ამოსუნთქვის საშუალება. მინდა უჩემობასაც შეგაჩვიოთ, მაგრამ მაინც შეიძლება მოგისროთ. ერთხელ და 1000-ჯერ, 2000-ჯერ მინდა ისე ბატონ მორმანიზე გავახილოთ ყურადღება, იმიტომ რომ ირონება, რომელიც არის არაჩვეულებრივი, ერუდირებული თავისი ცოდნით, პროფესიით, ეს ამ წუთშიც ლექტორია და ლექციებს კითხულობს, ჩოხოსანი გახლავთ, ყველაზე კარგი რაც არის მასში, ის არის ჯუნგელ ლეჟევას მეგობარი, ძალიან ახლო მეგობარი. არ ვიცი საიდან დაიწყო და როგორ დაიწყო, მაგრამ მე მაინც დაწყებას და საუბარს მირჩენია, რომ თვითონ ქალბატონ გულიადას მირცე სიტყვა და იმან მოუხადოს მადლობა თავის ავტორებს. ხო, ქალბატონა გულიადა. აი, შეგიძლია თუ როგორ წინდა? ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ქალბატონ გულნას. დღეს ყველას გვიჭირს სულიერად ისეთი დრო დადგა. თითქოს მივიწყებულები ვართ. თითქოს არავის უნდევართ. თითქოს სადაცა ისეთი რეკვიზიტები ვართ, მტვერ დაყრილები და სცენის ერთ კუთხეში ვართ მიყრილი. და დიდი მადლობა იმისათვის, რომ გვამზეურებთ ამ მტვერს წმენთ და ჩვენ ხალხის გამოდივართ ხალხის წინაშე. მე ბედნიერება მხვდა წილად 17 მაისს ოჯახის სიწმინდესთან დღესთან დაკავშირებით. ზუსტად ამ დარბაში, ვარკეთილის ეკლესია, ივერიის ღვთისმშობლის სახელობის ეკლესია, მამა იაკობ უშიკიშვილმა მომიწყო შემოქმედებითი საღამო. და სწორედ მაშინ ბრძანდებოდა ქალბატონი ნაზიბროლაკ ბატონი მურმანი და ძალიან ბედნიერი ვიყავი, რომ ჩემი ხალხი მისმენდა. ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ ეს ყველაფერი თქვენ გააშუქეთ და ხალხს მიაწოდეთ. გაგვიხანგრძლივე სიცოცხლე. მაპატიეთ, დღეს ცოტა შეუძლოთავარ, ეს შეიძლება შემოდგომის ამბავია, რომ სოფელში ცხოვრობ და მუშაო ფიზიკურად 20 კილომეტრის მანძილის მოშორებით დავიარებ თეატრში. იყო შემთხვევები, ბატონი მურმანი დამეწყო, როცა გზა არ იყო და გზები იკეტებოდა, ფეხითაც მიწევდა ჩასვლა. მაგრამ ჩემთვის ყველაზე მთავარი ჩემი კერა, ჩემი ოჯახი, ჩემი შვილები, ჩემი ქვეყანა. და მე ასე ვუხდი ჩემს ქვეყანას. ჩემს გაჩვენებით ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისათვის, ბატონ მურმანს დიდი მადლობა, რომ ასეთ არაჩვეულებრ ადამიანებს შემახვედრა და ასე რომ თქვა, თქვენი ოჯახის წევრი გავხდი. ასე როგორი მიხარია ვერ წარმოვიდგენ. შეიძლება ჩემი მინუსია, რომ პატარა ბავშვი უკვე 70 წლისა ვარ, ლამის ერთი წელი მიკლია, რომ თუ რამეა დაწედილი, ყოველ საღამოს რა თვალიერებდა, ყველაფერი ვიცი, მძიმე სად არის, წერტილისა და ტირე სად არის, წაყელის ნიშანი სად არის. შეიძლება ეს მინუსია რაღაც ბავშვისა, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა. მინდა ყველას მოგესალმო და თუ ნებას მომცემთ, წაგიკითხოთ ჩემი ლაჟიშვილის ლექსი ქეთევან წამებული. კი. მზე შირაზის ისევ წარე დანათებს, ლამის სახებს, გამშრალ ქვიშას ლოხას ისმის მოკალთ და სისხლის ფერ ჯალათებს იბერიის დედოფალი მოჰყავთ. რწმენა მისი სხვა სიმტკიცის ფასია, მზერა მისი სხვა სიმშვიდის არის. ყველაზე დულს თეთრი კაბაცვია, ლამაზია დედა დედოფალი. არა, შაჰი მასთან ვერ მორიგდება, ის ურჩობას არ პატიობს მის მტერს. ან მაჰმადი პატივი და დიდება, ან
წამება. ესე იგი, ქრისტე. დასჯული. თითქოს მშრალი თითებით, უფერო თმას გლოვიარეთ ისვის, ცხელ ჰაერში. Hey!
ჩვენია შემოგეულე დგავარ ცივი გარანგარინდებით შფოთვარ მიწას გადაუყურებ სისხლიანი ამინდებით შენს მორშუღარს დავაყურებ სტი დღეს სული შაშლია მერე რატუ შემოგულებენ გეშინია წავაკითხებთ იმ ლექს, რომელიც დედიკოს მიუძღვნა. სულო ეს საღამო მარტო თქვენად გარდაიქცეს, მაინც უნდა გამოგზანდეთ თქვენი გამოგზანდეს თქვენი შვილი აქ და ის ლექსი უნდა წამიკითხოს, რომელიც თქვენ ისმით საყვარელო. ქალბატონო ბუნას. ქულებას დამთავრდა, მე შემიძლია მთელი დღე დავამეგზავნო ქალბატონო ბუნიადას. ახლა მაგის საშუალება ნამდვილად არა. და რომელიათი ჩამოთვალო. აი თვიალეს ეს კაფანდარა ქალბატონი, რომელსაც არც სახელი არ ყია, არც დიდება, მაგრამ სწორედ არ დაცინებია არც ერთი ჩუტით. დგას კავკასიონივით მედგა და ჩვენ დავინახეთ, რა დიდებულია მისი თითეული სიტყვა. მე მიკროფონის გარეშე ვერ გავდებდი რაიმე მეთქვა და მაგი თვიანად აიყო მთელი ტერიტორია. ენაც ჩემო უსახარასო და უზრუნველესო ადამიანი. თქვენ არც სახელი გაქვთ, არც დიდება, მაგრამ თბილისიდან მოსიყვარულება, თბილისიდან ლამაზი სიტყვის გაგება, მაინც სხვა ერთებს გაცხდით, მე ვიცი და დაწყებული ვარ ხაში. იცოცო, იბედნიერე, მე თქვენ მოგიწვენით ლექსი, მაშინ არ ვიცნობთ პირადად. და ამის შემდეგ შეიძლება ყოველდღე დავწერთ ყველზე ლექსი. სცენის დედოფალს ხულიადას არაცხეს. ბუნებამ დაგაჯილდოვა, არანა დაინანა. სცენის ეშკით და ლაზათით მოგქართ შეგამგო ქალბატონო. გახარ სცენაზე ქალბატონო. მომნუსხე სულ სიამაო. ვეღარ დამალეცხებები ჩუმჩუმად მომეძალაო. გავითავეს სიხელობის, შემოქმედების ძალაო. აღმასვლა სიცა ციალი ტაძარში გამებადაო. მინდა ქართველის სისხლით მორწმული ყანაო სხვებლად შეწირული დიდება ზეცაცხლებოდა თანაო ახალგაზრდობის დამოწყვრი დარბაზმა შეგიყვარა ცეცხლი დაანთეისეთი ვინ შეკატრებდა თანაო ბედნიერია ისე ვინაც ქებაყრა დაგარდა გერმაცოს მრავალი წელი სცენის ეშხო და ლაზით უმრესი მადლობა თქვენ და უმრესი მადლობა გაზეთ ხონელის რედაქტორს, ჩვენს უძვირფასეს ადამიანს, რომელმაც გუშინ თავის პირველ სტანზე შემათხობინა დღევანდელი დღის ამბავი და მე აქ აუცილებლად უნდა მოსულიყავი, თუმცა ხვალ ჩემი შვილი მიფრინავს იტალიაში და მე დღეს ამ ორი არქებული მოვედი არ. ძალიან ხოთ სანამ ედვარდი გ
გამომიდო და მან გასაუბრება მქონდა კახასთან და სერგისთან. ძალიან კარგად იცით ვინ არიან კახა და სერგი, ეხლა ესენი ძალიან დიდი ლიტერატორები არიან და თვითონ ედვარდიც ამას დაამტკიცებს. იმდენი დაკოთ, ედვარდიო, აი ეს ედვარდი მოგიყვანეთ აგება. ამ შენიერი მომდის დამოცემას კიდევ და უთამა მოცეცალა, რომ ეს მნიშვნელოვანი და კარგი საქმე გააგრძელოს. მე ერთხელ წავიკითხავ და ასეთი ფორმა იყო. ღონდები ჩემზე დარდით და ლოდინით დახლს ხედავ, მე არან შავს ნუწუ ხარ შენ, შენ როგორ ხარ დედო, ამბობ დაფრინდნენ მერცხლები, ჩნება ყვავილი მინდვრის, რომ შენს ბერდები ცხოვრება მიდის, თავის გზით მიდის, მაინც გვირილი სუნი გავს, მამა სუნი აქვს მაწრის, გეტყვი ვიდრე მდის სამარეს, ბედი ჩემთვისაც გაჭრის, რაც მიწერია, რასაც მწერ, კიდევ რაც უნდა უწერო, შენი ცრემლები და ჩემი სისხლია, დედა ჩემი. მაშინ ძალიან გქონს რომ არა, მაინც გამოვიდეს რომ საზოგადოება თქვენი შვილები მინდა გაიცნოს. ხატმწერი ყოფილა და ძალიან დიდი პიროვნება, რომელსაც მე შორიდან ვიცნობი და ახლოს აქ მოგზანდით რომ დაგინამოთ. ასეთი დედა გყავს და ასეთი შვილები ხართ. საზოგადოება მინდა რომ გაიცნოს. თქვენი ხელა საქმეს აკეთებთ შვილო, რაზეა ლაპარაკი, ერეკით. აი, მე გამიმართლა იმით, რომ აი ბატონ ფამირა გონგეძესთან მოხდი სამუდაში, ძეის საფილოსოფოში, აქ აი ასე ვთქვათ, აქ ჩამოვყალიბდი ხარჯზე. და მადლობა ოქოსო ეკლესიის სიახლეში ვარ და აი ეს გვდითავარდა და აი ეს ტელეშენ მოწვეულია ქვეყნიდან და ერთხელ პატრიოტი და ჩვენ წინათ. აბნიშ უბრალო დიდი მადლობა და მაპატია. გაიხარეთ. აი მინდა გითხრათ, რომ გალოდამულია და ეს მე ვიცი, რომ აქ თავისი წრი აქვს ჩამოყალიბებული და ერთ-ერთი გოგონა ყავს ჩვენთან მოყალიბი, აბა რუსმეთ ამ გოგონას გასწვის. გამოდი გინაცვალია, გამოდი, აბა რას დაგვიგითხავ, მე გაგეცლები ჩემი ჟურნალით დაგითხობა. უშენობას ვერ აიტანს ერთი ნექტრის წამალს გვიწილადებ მოცვით და ეს გვინდა ისევ ბევრზე ბევრი ალაგდება გულში გლოვის მორცვით ისფერი გაზაფხულით მო საბოკროდ ქარიშხალით მოთქვამს ოცნებებით მეტი ფიქრის თოვა ცისკრის ბილიკს იმედებით მომრთავ ხვალის დღეთა ბარდბაღნარის ეშხით ლოდინის ხეს ეშვანს ჩამოწვით ომ ნამსხვრევის სამაჩაბლოს ვერხს კი უწმინდესო რწმენით გამოვკვირდა წმინდანი ხარ საგანძური ერის მამულის და საქართველოს მწყემსი იქნებ ლოცვით აილაგმოს მტერინა ტყვიარი მიწა წყდება წელში დედამიწა ჩვენთან შენი ბრუნოს
ენად კბილო ჩვენო წმინდეს საქართველოს განსაცვალის მუდამ ოკლავ მინდა ისევ შენ წენს. სიკეთის ხაზი. მამა ამირა სიკეთის დაიმენის წყალი. დაბადებულ ხარ გაზაფხულზე 24 აპრილს. მოხდა წყალობა ზეიმია თბილა და დაროს. ზღვის ტალღას მისდევ, წამს გააღწევს სიკეთის ნაპირს. მზის პეტი დაკრავს იმ განვლილ წლებს დროთა გაცვეთის. აზეიმდა და აფაქიზდა ციურ ნათებად. თქვენ შეისწავლით შეუცდომლად უფლის გაკვეთის. ამზიანდები, აბრწყინდები ათი ნათები. ყავდა მე მირიანის სულის მკურნალი. გამოჩნდი მაშინ ის, როდესაც გარდა მეცვალა, ლამის გაქციო ათინათის ლამაში უკნალად, როც შემოქმედი გაზაფხულის ლამაზ მერცხალად. მამა ამირა, დასმიწოდებ გმადლობა ამისთვის, ბედნიერი ვარ ამ სიმდიდრეს გამოგთხილდები, ქვის ნატეხია, გამიცლია დროთა ჟამისთვის, მიხმე მამაო, თუ ოდესმე მეც დაგჭირდები. ერთი ორი სიტყვით, ვინც ამ ლამაზ დღეს ვაზიარა, თქვით ბატონო მორმან, ქალბატონ გულიადაზე, ჩვენ აკადემიაზე, ჩვენი აკადემიის შვილი ხარ, ჩემი შვილი, ხო? დასაბუნებულია. ხო და ეგრე, რა. რა შვილია, ცუდი დედაქალა ვარ. მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, თუმცა ჩემთვის ყველა ბატონებია. იმდენად, რამდენადაც ვიხსენებ ფრაზას დიდი შოთა მოქმედის ვეფხის აუზნიდან და ასია ნათქვამი რომ ვერფრი მომისა სწორია გულიმო თუნდა ხვადი დედაკაცი და მამაკაც დედაც კაცია მამაც კაცია შემთხვევით თამარ მეფეს თამარ დედოფალი მოყვა ახმა უწოდა რა და ვენი გამოვა. ის კაცი ზონეზია და ჩემი საყრე ალბათონი გულია და ამ სიტყვების შემდეგ მოგახსენებ. ავლობს ბევრ მამაკაც უდრის თავისი შესაძლებლობა, თავისი ინტელექტი, თავისი საოცარი ენერგია. ეხლა მოახსენდება რამოდენიმე ფიზიკ აი ამ დარბაზში, სამების წმინდა დარბაზში, ხალხი შეძლო არ იყო, ვინც ესწრებოდი თავდა დაბრწმუნებით. აი ეს ჯიბეს ოზახი ჩვენ ეს ხელოვნების ესე აქტეკორები აი თამათ ვანგი ხალხზე და ადამიანები კიდევ რომლებიც დარბაზში ვერ მოთავსდნენ, ელოდებოდნენ გარში. ეხლა ქალბატონი გულია და შემოქმედების შესახებ მე ბევრს არ მოგახსენებთ, თვითონ წარმოაჩინა თავისი თავი და წარმოაგინა იმდენად, რამდენადაც რა შესაძლებლობების მსახიობია. მე სულ სხვა მიმართულებით ვიდა წავიტანო ჩემი აი ეს გამოსვლა. ქალი, რომელიც დაიბადა ქალაქ კონში და რა არის სიყვარული, ნათყობა სოფელში. ქალმა, რომელმაც იტვირთა სოფლის ცხოვრება, სოფლის მეურნეობა და მის მეუღლესთან ერთად დაუძღვა ოჯახს. ამას ემატება ისიც, რომ ორი შესანიშნავი ყმაწვილი ამ შემთხვევაში ბატონები, ერთი პოეტი, ძალიან დიდი პოეტი ედუარდ უბნოვა, ზალაქიონ ტაბიძისა და ილია ჭავჭავაძის პრემიების ლაურეატი და მეორე ხატმწერი, შესანიშნავი ხატმწერი, რომელსაც მრავალი ეკლესია და მონასტერი აქვს მოხატული და ეხლა გამოინაცვლა თავის მშობლიურ რაიონში და როგორც გავიგე, უნდა კონის ერთ-ერთი ახალი აშენებული ეკლესიის მოხატული. მე დიდი მადლობა ქალბატონებს და იმ დიდი სიკეთისათვის, რაც მე გამიცადე იმ დღეს, თქვენი შემოქმედებით საკმაოდ იყო და დღესაც მადლობელი ვარ იმისათვის, რომ
აი არ ჩვენ ხალხა კოლექტივს და ასანი თქვენი თავი. ქალბატონო გუნაზი არის ქალბატონი გულია და ის იმისა რომ იყოს არის ბატონები რო იყოს არის სერვი გაღა მამა სახელობის მეცნიერებათა მრავალპროფილიანი საერთაშორისო აკადემიის წევრობის დიპლომი. პროფესორი გიორგი ბეჟინაშვილი გარდაიცვალა. ესე პირას მომრავალი ასეთი. მაშინ ამი გამფარებს თანდათან გულიდას მოკლე მიმოხილვას დავასაჩუქრებ ხოლო სერგის ავაცლიერ დამწიგნებს გარბატონულია ჩოქმი ჩემ ბოლო გამოცემული ძიგს ფიქრის ხეივანი დადის პირამიდები და ახლახან გამოვიდა ლუარა სოდიას სამების სამრეკლოდან, რომლის რედაქტორის გახლავთ კიდე მოსია, რა როგორ ამას თვითონ წაიკითხავთ თქვენ, ესეც საჩუქრად ჩემგან. ნიკო ხერკელაძის და გურაზი ხარაიშვილის შედგენილია ეს წიგნი, მინდა ედვარდსაც მივაწვდინო ეს ხმა, ზუსტად გუშინ იყო ხო მამაორო შეხვედრით საპატრიარქოში ჩვენ ხელმოწერები გავაკეთეთ. რომ წმინდანად უნდა შეირაცოს ზუსტად ის კარგი ლექსიკო მიუძღვენი თეთევან წამებულს მისი შვილიშვილები ლევანი და ალექსანდრე და პაატა. ამაზე უკვე გუშინ მამა ამირანი შესულიყო ეს ათასზე მემუნებული ათასზე მეტი ხელმოწერები გვაქვს. ჯერ არ ჩათვალეს საჭიროდ და ის ყველაფერი დოკუმენტაცია რა ჩვილიბა უკვე შევიტანეთ. ამას იმიტომ აღნიშნავ, რომ აი აქ მე და ბატონმა ნიკომ შევაგროვეთ საქართველოში ყველა პოეტის აღარა მნიშვნელობა ძალიან რითმიანი, ძალიან კლასიკა მთავარი სული, გული, ხედვა და ვინთვი და გიორგი სააკაძეს გმირად და პაატად. ან მე, რადგან პოეტი ხარ, ჩვენ კვლავ უნდა გამოუშვათ ეს წიგნი და ვისაც აგავთ ახალგაზრდა პოეტებო შვილებო, გიორგიზე მიძღვნილი თუ გაქვს და თუ არ აქვს დაგეწერება აუცილებლად არ არსებობს პაატაზე თქვენ ახალგაზრდები ხართ არ დაგეწეროთ 30-ში ზუსტად თქვენი სერგი რო ჩაატარებს პოეზიის საღამოს გაფრთხილებით ჩემო ავტორებო პირველი ორი ლექსი აუცილებლად უნდა წაიკითხოთ პაატაზე და გიორგი სააკაძეზე რამე თუ ჩვენ ამაზე ვბრძოლობთ მე ეთერშიც გამოვედით მე და ამირანი და თვით ერთი რამე აქ არ არის ფული, აქ არ არის სახელი, ავტორიტეტი, არაფერი. მე ასე ვთქვი, მე ვარ შვილგარდაცვლილი დედა და ტკივილზე ტკივილის დამატება. ტკივა, ტკივა, დანაგმული ვარ მკერდზე ძარღვებით, ეს გახლავთ ჩემი თმის სიტყვები და აი ამ ტკივილმა მე ამ გზას ვკლავ, ამ გზას ტკივილიან გზას დამაყენა. ეს უნდა მოხდეს სანამ მე სულში, ესე იგი სული მიდია და მამა ამირანი და ჩემი ბიჭები რომ დაგჭირდეს ფეხით შემოვიდეთ საქართველოს ამას მაინც მივაღწევთ. მაგრამ ჩვენ ახლა ძალიან დიდ სალოცავში ვიმყოფებით, ჩვენ ზეცაში ძალიან ბევრი კარგი გვყავს. მეუფე, ჩვენი მეუფე, რომელიც პატარა ბავშვი დაждდებოდა ხოლმე და მიყურებდა რას ვითხოდი პატარა ბავშვი. ასეთი ადამიანი ცხოვრებაში არც მინახია და ზუსტად სწორია ის სიტყვები, რაც მამა ამირანზე ვთქვი გამოჩნდი მაშინ, როცა მე უფრო გარდა მეცვალა მეთქი. და აქედან გამომდინარე, მამა ამირანის სიტყვებით არის მიმართული, ანუ ამ წმინდანებმა უნდა დაგიცვათ თქვენ ახალგაზრდებო, როცა ეკლესიაში შეყვართ, ილოცეთ მასზე თუ ამას მივაღწიეთ და ჩვენი გარდაცვლილი შვილები, რომელიც უფლისთვის ყავს ჩაბარებული, აი იმ სამა ანგელოზმა უნდა დაიცვას ისინი. ანუ განცხადება სწორი მაქვს და აი ეს წიგნის თქვენ საჩუქრად. წელიწადში ერთხელ, ოთხჯერ გამოდის ჟურნალი ათინადი, რომელიც შენ ნიკოსაგან აქვს ბატონო ედვარდ და
წელიწადში ერთხელ გამოდის ანთოლოგია. ნოემბრის ბოლოს გამოდის და რას ვაკეთებთ ყოველ შემთხვევაში? ესეც საჩუქრად და ყველაფერი ჩვენ საჩუქრად. ყველა ათინა ძალას დიდი მადლობა. მე შევეცდები ჩემი პატარა წვლილი შევიტანო. და გავაკეთო ასეთი რამ. ჩაფიქრებული მაგ გაზაფხულზე ხონელებმა თქვენ მოგეფეროთ თქვენს ლექსებს. მე ვარ ხონის თეატრის ლიტერატურული წრის ხელმძღვანელი. ხატული კითხვაში მყავს 21 ბავშვი. გაზაფხულზე გავაკეთებ თქვენ საღამოს. აქ მინდა რომ შესწორება შევიტანო. იცი რა არის? სადაც შემი ბიჭები არ დერობენ როგორც პრესია, იქ უნდა ზღარაშვილი არ შეერა. თუ თქვენ ამას ათინათანებზე გავაკეთეთ. აი, ეგ გამიკეთეთ. აი, ამას დაレშები არ აქვს. მე ვიტყვი რომ ჯერ თქვენ გაგიკეთებთ, მე ზღარაშვილი ხედავ. ძალიან ბევრი პატრიოტულ თემაზე არის შექმნილი ლექსები და ძალიან მეხარია ეს რომ მართლაც ჭირდება როგორც სუფთა წყალის ჩვენს ახალგაზრდობას და მეც ამ კუთხით მიმყავს ბავშვები და უფრო პატრიოტულ თემაზე შექმნილ ნაწარმოებებს ვაკითხებ და ვასწავლი. ამიტომ პირდებით რომ გაზაფხულზე ათინათელებს მოგიწევთ ხომში. აა ჩვენც გვირდებით, მე რომ ვიტყვი, ვიცი ჩემი ბიჭები არასდროს ჩემ წინაშე არ მიდიან, აი ესეთი ზრდილობიანი შვილები ხავს. აა ჩვენც გვირდებით, რომ თქვენ განსაკუთრებულად თქვენ აა ვისი ლექსებიც გინდა ჩვენ აქ თემური რომ დამენახათ, წაგაკითხებით, მაგრამ მე ახლა გოდიშ ვიფთი უკვე ჩემი ავტორების წინაშე, მაგრამ ესენი მე ახლა გამიგებდეთ და ამას გავაკეთებდი. ჩვენ გვირდებით, რომ თქვენ ისი ლექსიც მოგეწონებათ. ანუ დაკვეთა როგორ შეიძლება სამიოს ისე. აი ისი ლექსიც მოგეწონებათ. ერთი საღამო სერგი ჩაუტარო ცვილო და мама ამირა და აი ესეთი ქალბატონის სანახოვით დავთქვით. არ ვიცი, ჩვენ არ ვიცით ისი ლექსიც მოგეწონებათ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ასეთი თავისუფლებას თუმცა დიდი ნამდვილად, ნამდვილად. აი სვანაი, აი ჩვენ ჩაგიგარეთ საღამოსა. ერთი მნიშვნელოვანი რამ უნდა გითხრათ ჩვენ სოფელში. აი აქ არის ქალბატონი ქეთევან რომელიც არის დირექტორი მირზაგელოვანის ბიბლიოთეკაში, ჩვენ მან მოგცა ეს ნებართვა, რომ ყოველთვის ბოლოს სამშაბათს 3 საათზე ჩვენ იქ ვატარებთ. რა თქმა უნდა, ზოგჯერ სამეცნიერო, ზოგჯერ ჩვენ საკითხებს და ზოგჯერ პოეზიის საღამოსაც. აი ჩავატარეთ. ძალიან კარგი. ჩვენ მოგვედებით ისევ. კი, ძალიან კარგი. ჩვენ გორჩი სოფელში ჩამოვაყალიბეთ ლიტერატურისა და ხელოვნების საბონი. ამის მოწმე გახლდათ ბატონი მურმანი და ამის ჩამოყალიბებაში და ხელის შეწყობაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ექიმს, პოეტს, ქალბატონთა კავშირის წევრს, ქალბატონ ნაირა უგულავას და მან დაგვეხმარა, იყო საოცარი რაღაცა, მთელი სოფელი ავხარე, ასე რომ ვთქვათ, დაგვეჭდეს მოსაწრებები, ყველა ოჯახში მივედი. შეხარეთ დადიანის სემინარ კემპანში, სადაც ეკატერინე ჩარჩაძის სასახლე იყო და ახლა ნანგრევებია, მაგრამ კემპანი არაჩვეულებრივი, სადაც სტუმრობდა გრიგოლ ორბელიანი, ალექსანდრე ჩარჩაძე და ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ხალხი და იქ ჩავატარეთ ლიტერატურული საღამო. ქალბატონი ნაირას წიგნი გამოიცა და მისი პრეზენტაცია გავაკეთებ. სტუმრად ხარდა ბატონი, ეხლა მწერალთა კავშირის თავმჯდომარე ბატონი თემური ჩალაბაშვილი და ძალიან ბევრი ხალხი მწერალთა კავშირი. ასე რომ შეიძლება გორჩიაც ჩავაკეთოთ ერთი საღამო. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ჩვენ ყოველთვის ისეთი სულიერება უნდა გქონდეს. ადამიანში სული უნდა დავინახოთ, გული. შეიძლება იყოს პოეტი, მაგრამ ეხლა მაპარიეთ ამ გაბედისთვის და ადამიანად არ ვაკეთებს. ანუ ჩვენი აკადემია თვითონ ჯობერ ლეჟავაც რომ გამოდიოდა სიტყვით, ამას ამბობდა, ჩვენ იმას კი არ ვეძებთ, რომ არიქა კლასიკა აღმოაჩინო. ჩვენ ადამიანების აღმოჩენას ვეძებთ. და მე მინდა ეს აკადემია იყოს ისეთი თბილი, როგორიც იყო ბატონი ჯობერი.
ჩვენ მის სახელს ვერასდროს ვერ მიცნობთ, მაგრამ მის ყალზე მოსიარულე ხალხი, მოსიარულე ხალხი ვარ. არასოდეს მე სულ ბრძანავ არანაირი მოების ყველა დარგის მიხედვა. კარგი საყვარელო, აღიცი ეხლა სწორი პროგნოზები მაქვს თუ არა, ხომ ან შემოვიდა თემურ გოგსაძე ჩვენთან ახლა. მაშინ თუ შემოვიდა, მიესალმე ძალიან დიდი ფაში და რა. ლექსი, რომლითაც მე თქვენ დაგირებით, სულ ერთია. თქვენ იცით, რომ მოგეწერებით ჩვენი ჭიათურელია ლანძირა. იცით, რომ მაიადნევანაძეს უნდა ასეთი პროექტი, რომ თითო სტროფი უნდა დაეწერა ყველას, ვისაც ლამაზი კალიგრაფია ჰქონდა. ნუ ეს გავაკეთე, რა თქმა უნდა, და მერე გააკეთა. აი სამადლობელო სიტყვები, ვისიც მოგვეწონებოდა, ვისიც ისეთი მოჩუქურთმებული იყო მამა ამირა, თემური, აი პირველად ვხდები ახლა ჩვენ ერთმანეთს. ისეთი მოჩუქურთმებული იყო ჩემა ნანა, შოთა რუსთაველზე მიძღვნილი ერთ პროფიან ისტი და ამოთარგმნი. და ამდენიდან მე ამ ავტორს ჩუქნებდი და ასე გავიცანი მე და ბატონმა თემურმა. თორმე ძალიან დიდი პროკურორი ყოფილა, მაგრამ მეორე თავდა მეუბნებში. აბა ადვოკატი და შენი თავი არ დამაჭიროს, მაგრამ მე თუ შენი თავი დაჭიროს, ისეთ ერთად ატარებ. ჩემო ფასე პირველესა თავალისე მამდიდებულ ძარს, ჩვენს დიდებულ პატრიარქს. დღეს არის გრიგოლ ხანძთელის ხსენების დღე. მინდა ამ უნიკალური ქართველის, მოწამის, წმინდანის, შემოქმედის მადლი მოეცეს ჩვენ სამშობლოს და თაყვანისცემა და ქედმოხრა ამ დიდებული ადამიანისა. მე მაქვს ძალიან დიდი სიყვარული და პატივი თითოეულ თქვენთანაც დღეს აქ მოგესალმოთ. მაქვს ძალიან დიდი პატივი ამ ტაძარში ტაში მივიღო, ცოტა უხერხულობას ვუძლო, ცოტა კი არა ძალიან სერიოზულად. მე რამდენიმე რა მინდა გითხრათ, აქ ბატონ ჯუმბერზე ითქვა, მე მორაგბე ვარ, რაგბის სამყარო ჩემი ოჯახია, ცირე დიწვნილი ჩემიც არის და მე რაგბის კლუბის პრეზიდენტი ვარ უნივერსიტეტის. მიხარია, რომ ჩვენ გამარჯვებებს ვჩუქნით სამშობლოს და ბატონ ჯუმბერთან მეც ქვიან ხშირი შეხვედრა და შეხება სხვადასხვა ფორმატში და ქეცვით რეალიზებული ადამიანის წინაშე და მინდა გისურვოთ ყველას თითოეულ თქვენთანაც პირადი ბედნიერება და სამშობლოს ბედნიერება, იმიტომ რომ სამშობლოს ბედნიერებაზე გარდა და სამშობლოს ბედნიერების გარეშე უბრალოდ შემძლებელია ნორმალური ადამიანი, ქართველი, გრძნობდეს თავს ბედნიერებად. მე არ მგონია, რომ ამაზე აღმატებული რაიმე იყოს ამ სამყაროში. ეს ჩემი კრებულია, რომელიც ქალბატონმა ჩემმა ძვირფასმა კითხრა, აქ ლექსების და ნახატების კრებულია, კი არა, ჩემი ნახატებია და ეს კრებული პატრიარქზე ლექსით იწყება. თულებას დავწერ ჯერ ამ ლექსს და მერე მაინც ალბათ უფრო სულ ერთია და მერე აი ეს სამებაა ერთ-ერთი დიდებული, ჩემთვის დიდებული ნახატი. ყინვარი, უფლის ხელი, რომელიც ასევე კუთხევით გადმოვიტანე აქ და თვითონ სამების ტაძრის ფრაგმენტი და ფიქრობ, რომ ეს არის ჩემი გაცნობი და მოგეხსენებათ, უძველესი იბერიის შვილები ვართ ჩვენ და 11 ტექსტის ლეგენდის მიხედვით ცეცხლის ქვეველ ლომებზე ამხედრებულმა მოგვებმა დასმა ბერთა. ანუ რაც იყო დავით აღმაშენებლის სიმბოლო თავის დროზე და გერბი, გახსოვთ ხო, ლომზე ამხედრებული ბერი თავისი კაბით. კაბა ეს სხვა სამყარო იყო და არა დღევანდელი გაგებით, ვიღაცებზე თუ წმინდა სამოსელი, ის რაც ჩვენს მოძღვრებს და ჩვენს მდებთავებს და მკვდრებს აქვთ აი ამ გაგებით. კავკასის სიონს მზე ლომებზე ამხედრებულ დასმა ფთისბერთა. გარდმოავლინეს საიდუმლო და არსეს სამფლობელო აქა ვიბერთა.
გიმზებ და ვიცი გარდმოსული სიბძნე გონი და წმინდა სული შენ ხარ იმბერთა და აღასრულე გვაზიარე უფლის სივრცეთა დღეს პლანეტები შეისმენენ იბერთ გალობებს ათასწლეულებს გააოცებს ღვთის სვეტი ცხეთა ეგ მსახურებაც უსათუოდ საუკუნოდ დაგომწყალობებს გარდამოვადა დიდ ბრწყინვალებათა ჯამი ძველი თახთქმული რწმენაში ეჭვი არეგების თუნდაც წამიერ სიცოცხლეშივე წმინდა ნათხარ უკვე აღქმული და სამწყსო შენი იბერია კურთხეულარს მრავალჯამიერ შეიძლება კიდევ შეამკითხოთ უერთიანდე? კი. ჩემი არ ყოფნა ალბათ უბალმა იმიტომაც ინება რომ თითოეულ თქვენთანაც როცვაქთ ხოლოდ სოხუმელი გოგონას ბედზე. მე 1993 წლის 27 სექტემბერს სოხუმის ქუჩაში ეს გოგონა გადავარჩინე. დაჭრილ მის მეგობართან ერთად. მე აღმოჩნდა რომ ის მისი შეფარებული იყო. ეს გოგონა სოსო ჯონი დავაშკურთვა შემდგომ. მე ვიღარ ოვახერხე მათი გამოკვლა დაუმალე ქვის ბეტონის კედლებში და მივეცი წერილი რომ თუ ვინმე იქნებოდა გინც ვიადისტი მაშინ მოგეხსენებათ რა გულიყო. მე ის ადვოკატი გახდით ვინც ყველას ვიცავდი აქეთაც და იქეთაც და ქონდა ყველასთან ურთიერთობის საფუძველი. იქნებოდა ეს ვიადისტი სოხუმის ბატალიონი გენო ადამიანსი თუ ვინც არ უნდა ყოფილიყო ამ სოხუმელ გოგონას რომელიც ნახევრად ქართველია ნახევრად აფხაზია და დედაც და მამაც თვალწი მოუკლეს აუცილებლად გადმოეყვანათ აქეთ მხარეს. მართლა სოსო ჯომიდავას ჯგუფმა ის როგორც აღმოჩნდა დააბრუნა გადმოიყვანა ზუგდიდს. შემდეგ ავდობთობის გამო უკრაინაში მოხვდა და დაბრუნდა ბოლო საქართველოში, მაგრამ გზად ავად და ბოროტ ადამიანს გადაეკიდა. ეს ადამიანი შევარნაძის ტერაქტის საქმეში შესაძლო სხვა პირებთან ერთად მე ამ საქმეშიც გავთით. უნდა იძებნებოდეს მე შევხვდი მის დამასთან დაკავშირებით და ისე მოეწონა ეს უშვენიერესი გოგონა. მას უთხრა რომ საფრანგეთში მოდელის სკოლაში წაიყვანდა და მსოფლიო დონის ვარსკვლავად აქცევა. მართლაც სავარაუდოდ 30 აგვისტოს 95 წლის გაიყვანეს ის საქართველოდან. ნუ შემდგომ გახდა ტრეფიკი ცხვერული გააუპატიურა, აწამა და მთელი აპრილის განმავლობაში სხვადასხვა ქვეყანაში იყო სამწუხაროდ მომიტევო სამ ტაძარმა მოგეხსენებათ რაცაც მიეძავ. სირიის ომის დროს ერთ-ერთ ადმირალს მოეწონა და გამოისყიდა ეს გოგონა. და შემდგომ გაყვაცოლა კიდევაც და ყველაფერი ჯვრის წერით აღესრულა, ასე ვთქვა. საბერძნეთს ვსაუბრობ ახლა ამჟამად და ქორწინების შემდგომ ერთ-ერთ რესტორანში, როდესაც ამ გოგონას ჩამოუტანეს საფრანგეთიდან უშვენიერესი შინდისფერი კამა და გაიარა იცნო ის თავის გამოუბედურებელი, რომელიც იმ რესტორნის კუთხეში იჯდა. არ ვაკადრეო ჩემს მეუღლეს იმ წამსო რაღაცის გაკეთება. მივიდა თავისი ჭალებში პროფესიით ისარგებლა, დაპატიჟა, მეორე დღეს გაყვა, ზუსტად იმ ადგილზე აიყვანა იმან, სადაც მაშინ არისტი ასეთი საბერძნეთის ძველი კურორტი, სადაც ძველი სახლი აქვს, ჰონდა პროშეთში დაქირავებული და კიდევ იქ დაიწყო ეს პროცედურა და ამ გოგონამ ეს ადამიანი მოკლა და თავის ფეხით წავიდა ციხეში. ამჟამად მას მუდმივი პატრულობა აქვს ბიჭილი. ახალ ათონში მამა თეოდოროსი დარწმუნებული იყო პატრიარქის ხელდასმული ყოფილა და ბერძნების დიდი მიგრაციის დროს გადავიდა იქ და ახლა მოძღვარია საბერძნეთში და ეს დაბრძანდება მასთან. და რომ არა მამა თეოდოროსი, რომ არა ეკლესია და რომ არა ის მადლი ხუთჯერ გადაწყვიტა თავის მოკვლა და ეხლა მე მაქვს დიდი ვალდებულება რომ ამ გოგონას ყველაფერი გავუკეთო იმისთვის რომ დაუდასტუროთ
რომის აფხაზეთის ცხოვრებია, რომის სამშობლოს განმიტოვებული არასდროს არ იქნება და რომ ჩვენ მას როგორც ტრაფიკინგის მსხვერპლს და როგორც აუცილებელი მოგერიების ფარგლებში ყოფს, რომელსაც ღირსებაც გამოივიწყებით ეს თავ ამგვარად და მე შემიძლია თქვა კიდევაც, რომ ბარსელონაში ახლაც მივემგზავრები სასამართლოში და წინ წელს გავხდით, უკვე ექსპერტიზა დაუშვა ამ მიმართულებით ბარსელონაში. სიყვარულის ანდერძები ქვია ამ მონათხრობს, რომელიც იქნება აუცილებლად რომანი, ჩვენს ფეისბუქზე თემურ ბოქსაძე ვინც ნახავთ და დააკომენტარებთ, მამა თეოდოროსი ამ კომენტარებს მას შეუტანს და მე მინდა რომ სამების უსაზღრო მადლმა გააძლიეროს, ჭეშმარიტი წმენა მისცეს და ჭეშმარიტად სამშობლოს დაუბრუნდეს და რაც თავია სიმართლე მართლად სიმართლე მიზეიმოს. ეს არის ყველაზე დიდი მომენტი, რომ თავში გაწმინდეთ, მაგრამ ეთყობა ყველა შემთხვევით არაფერი ხდება და აქ ამ ეს მადლი მოვედით, რომ ეს სხვა კერაა და სხვა სივრცეა და უფლისნების გარეშე არ არა ხდება ამ სამყაროში. ახლა სულ ერთი არის გამოს. სულ ერთია. ხო. ეს გალაქტიონის ფრაზაა. მოგეხსენებათ შერვაშიძის დიდებული ქალბატონი ბაყაშვილის ქუჩაზე ერთ-ერთ წვეულებაზე ნახა და მერე ბრძანა იქ, რომ შეუძლოთ გახდა ასე ამბობენ მოძღვარი კერ პოეტი და ეხლა თუნდაც გარდამცვალოთ, ჩემთვის სულ ერთია. და იგივე გაიმეორა მოდილიანმა, მხატვარმა მოდილიანმა, როდესაც მან ჟანას ურთიერთობის ერთ-ერთ პროცესში თქვა ასე. და ეს ფრაზა, ეს ინტერპრეტაცია ესე ვთქვათ და მე დიდი სიყვარულით გიწვნით თითოეულ თქვენთაგანს და მგონია რომ მართლაც ასე ალბათ. სევდა წუთისოფლის სადღაც იფანტება, რადგან გადარჩენის რწმენა თვით ღმერთია. როცა სიყვარული სულში იბადება, სხვა დანარჩენი ჩვენთვის სულ ერთია. ლურჯი უნაზესი გრძნობა განმიახლდა, ღამეც შეზეთ პირში თავზე დამეთია. რახან სიყვარული სულში ჩამისახლდა, ჩვენთვის ყველაფერი უკვე სულ ერთია. გიკრებ წელიწადის ლამას თაიგულებს, ფერთა ჰარმონიას ლოცვას თან შეფრიალო. შენი სიყვარული თუ კი მიერთგულებს, ჩვენთვის ყველაფერი მართლაც სულ ერთია. მუზად გარდავსახე შენი სიმარტოვე, ჩემი ტკივილებით შენით თუ მორჩება. ფიქრი ეჭვიანი მაინც არ ამტოვებს, ალბათ მიმატოვე ბედი ასეთია. რახან სიყვარული სულში სულ თქვათ რჩება, მერე განშორებას თითქმის სულ ერთია. წუთი წუთისოფლის წავა გარგუთქმება, მამაზე ციერი ყველას გვაპირდება. აქ გზა ცხოვნებისა, იქ კი სულ ერთია, სულ ერთია. სული სიყვარულში თუ კი დამოუკიდებლობა წამდეთ ყველაფერი მართლა სულ ერთია. სული სიყვარულში თუ კი დამკვიდრდება წამდეთ ყველაფერი მართლა სულ ერთია. სევდა წუთისოფლის სადღაც იფანტება, რადგან გადარჩენის რწმენა თვით ღმერთია. როცა სიყვარული სულში იბადება, სხვა დანარჩენი მართლაც სულ ერთია. მე მომიტევ, ჩემო თვითფასება თუ
ერთი ლექსი. აი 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 ეს ჟურნალი მონოგრაფია. და ფერეს ლექსებს, ნუ მაგრამ ეხლა ანთოლოგიაზე ბატონო თემო დაგანაგეთ. მეცავსული ხავ იმ ქვეყნად, მაგრამ განგება მინება მე შენ გიგლო, ხურვალეთ ღამი არ ძიმობს უშენო. ღამეს აქვს შენი სული. მინდა შეგიგრძნო ბოლომდე მე უშენობით, ვითრები მთვრალი დავდივარ ქუჩებში. მინდა რომ შენთან მოვიდე, თვრთლელი გავხდე, ვინატრი ან ვინმე მომკლას მოუვიდეს რა უკანა სიცოცხლე ძნელია. უშენოდ განატარები, სინათლეც ბნელი მგონია არ რეკე, შუქის ზარები ვერ შეგები, ვერასდროს. ვერ გაქცვი, ვერცე სხვა ქალზე. მე მირჩემია სიკვდილი და წამოგება ბასხმალზე ჭიების გავხდე საკვები. მიცა მეხარო სულები, შენ სიახლოვე სირფასო, მე უკვდავებად ვიქცევი, მაგრამ სიცოცხლე აღარ მსურს. არც უკვდავებას ესრაფი თუ კი ცრუებდეს ძირფასო თავს გადამესხას მელაფი მოვა კლამუნა ლიცოდე. გვერდს გაგიმაგრეთ ქვირდები და შენც რომ მიცი სამოთხევს სუნთქვაზე მეტად მჭირდები მოვდივარ და გზანათდება. შენს კენიშლება ფერები, მე კი ჩემს გრძნობებს ფიცა ვარ, შენს ხელებს მოვე ფერების საფოლეს, მიცა სუნცმეს, ზედ თავზე გადავიდა და ემეგულო ჩემს გვერდით უშენოდ მე ვარ მიცინება. სიცოცხლე, სიცოცხლე, ასე დავტოვე, სუნთქვა გავზრდი ხმელეთის და მიწიერ სამყაროს კვლავ განაცვალე შენი ერთი. ჩვენი ავტორია და არაფერ შემეძლო
კატეგორი რომ ჩვენთან მოიყვანე. ბატონ კაფას, შილო კაფა, ლიდერო კაფას, ბარის კაფა, რამდენო კაფა, მოგწადი აქ კონდანტერო. აგერა, ონახაზი შემიჭებს თქვენ ჩვენთან გავყოფით. მესამედი მეგობრებო, რომ სხვა არის წევრი, ყველაზე იქაც ყარო საღამო ძალიან საინტერესო. უყურებს მოსმენას. ასმების წამინა, თითოეული გამოჩენა, თითოეული ადამიანი მისა გამოხატა თავისი ძროხები და თავის ხელოვნება გაგაცნობა სიტყვა. იყო მართლა ძალიან საინტერესო და აი ეს გამოხატება ძალიან მოწონდა და ძალიან მოწონდა საგადამის მუშაობა ამარი. მე ხას თერაც მინდა თქვა. ჯერ მინდა ორი ადამიანი მოემზადოს და გამოსასვლელად, რადგან ცი ყველაფერი იყოს მომავალი თაობის და მე მოკლე სიტყვას ვიტყვი და მინდა მერე მოგზადო და გამომივიდე ჩვენი უმცროსი მეგობრები ჩვენ ზღარბად მივიჩნევთ ასე თქვა ქართული პოეზიის მომავალ და მინდა რომ ლექსებიდაც წადნენ მოძილაში ნიკა კობერიძე და გიორგი მინჯია სულორიოთში დავასაბუთ და მინდა თავისი ლექსები შემოგთავაზო და თული პოეზია აქვს ამ მიჩებს მეგობრებო და კარგად მომსმენთ რომელსაც წაიკითხავენ და იმიტომ რომ შინაარსს ასე თქვა ერთ რამს ვიტყვი და დავასრულებ თითქოს აღარ გავაკეთებ სიტყვას. საერთოდ კამ ერთი ალექსი უნდა თქვას მეგობრებო, დღესაც დილით შემეჯიბრეთ ერთმანეთს და კიდე წავაგიეთ ალექსი უნდა თქვას, არ მინდა ამის ლექსი რა გამაკეთებს. ასეთი რაღაცა არის, თუნდაც ადამიანი იწყებს მოღვაწეობას, გამოდის საზოგადოებრივ ასპარეზზე. ის იმარჯვებს ძირითადად რო შემთხვევაში, ძირითადად რო ისე გამარჯვება ზოგადად საერთოდ იქნება და ძალიან დიდი ფილოსოფიური საკითხია, მაგრამ აი მარტივად ვთქვა, ერთი მიზანი მარტივდება მაშინ თუ ის ქმნის ისტორიას და მეორე თუ ეს ისტორია ხდება რომ გაგრძელდეს. აი ამ შემთხვევაში მინდა ვიტყვი კამოდოგნოსზე გადავიდე. ეს არის ადამიანი, რომელსაც მეგობრებო, მან უკვე შექმნა ისტორია ქართულ ლიტერატურაში. ახალი ისტორია შექმნა, აი ვერანდელი ნომერი გამოვიდა უკვე ჟურნალისტ 29 ნომერზე საუბარი. და 1 და 30 აკვადებ როგორ სიმბოლური გახდება და თქვენ კი იცით რომ და საქართველოში როგორ თულია საქართველოს კიდევ და ეს მართლა ისტორიის შექმნა 10 როგორც არა აგერ ჟურნალი ანთოლოგია რა ვიცი ამ ადამიანმა უკვე შექმნა ისტორია და მან 1 ეტაპი უკვე გამარჯვებით
ესე ისუჩენ მა კარგი აკუსტიკა და ასეშენ ასე პამალონდულა კი ბატონო თანავასაბა წარმოლობა მისყავს ხელს მაგის და ხმის ტემბრის და ასეშენ მოკლედ უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა და მოგახსენო დაგმობზანებისთვის დიდი მადლობა სერგის რო მომწვი აღნიშნოს აღამოზე აქცია რეზუმე შეიძლება გაკეთდეს რაღაც გარკვეული ასე ვთქვათ საუბრებიც მოხდეს და მოყვეს აი ამ განუსხვებს აქ გაშღერებულ ლექსებს ახის შემდეგ ვე პოეზიაში ძალიან დიდი უპირატესობას ანიჭრო ანიჭებს და მიყვასო რაღაც გარკვეულ ასე ვთქვათ სიახლეს აღმოჩენის მეტაფორული თვალსაზრისით ეხება ხატული შედარებით ტოპის სახეები სარითმო წვლილები და ახის შემდეგ აი ამ პატარა გოგონა სახელი ზიზი აი ეს ადამიანი უპირველეს ყოვლისა უნეკითხო რამდენი წლის არის და შემდეგ მაგრამ მოსმენის ყოფთი ჯობია წაკლესა ქვია რომ წაიკითხო ტექსტი რომ მოსმენილი ანუ შევაგებ ქალბატონი ეს არაჩო დიდებული პერფორმანსი იყო და ლექციც თავისი შინაარსით ფორმით შესრულებით იყო იდეალური აბსოლუტურად ბატონი ედუარდ ბიგულავას ლექსი იყო როგორც ცნობილი კარგად ცნობილი ლექსი საკმაოდ პოპულარული ლიტერატურ წრეებში იციან და შეყვალანდელი ხატული ღირებულება გააჩნია ამ ლექსზე შესრულებაც იდეალური იყო არაჩოულობები და აი ეს არის რა, ანუ მინდა ამ ადამიანს შევხვდეს პირადად გავესო, მე რომ ვისაუბროთ ხალხე, საკმაოდ კარგი იყო და თუ რომ რესურსი აქვს ამ ადამიანს. შენ როგორ გვარგეცონა ისე ჩუმა. მე აქ გვერდა ხო, რაღაც ცოტა ისეთი სტრატეგიული გეკავშირე მუშაობა. საინტერესო იქნებოდა ხა ძალიან უშუალო მეგობრული გარემო მოხდები ახლა უფრო გაბედული არო კი კი ძალიან უშუალო მეგობრული გარემო არა სინამდვილეში მეგობრობა ძალიან პაპიოსანი კაცია მართლა რა მეაგებული რა არა გავიცე ეს ლექსი მიუძღენი მეორე საქმეში მოგვაწე ქართველ პოეტს ნიკო სამადაშვილს ნიკო სამადაშვილი რომ თავის დროზე თავის თანამედროვეში იყო გამორჩეული ხელწერის მონე პოეტი რომ შემოქმედებასაც იმ დროში იმ დროს ასე ვთქვათ იმისაც ვთქვათ თანაავტორები და თანამეკალები ვერ წმობდა რომ ეს იყო ძლიერი ხარისხის ასე ვთქვათ პოეზია და ლექსები გამოდინდა ის იყო ავანგარდი რომელიც მომავლის საზოგადოების პოეტი არის წინ იყურება და მისი ნაწერები ცოცხლ საუკუნეებს ასე ვთქვათ გამოვლენს ანუ არსებობს მზე მთვარე და ამ პოეზიაზე მუშაობს ერთა თალბატონ ლორა სორდია დიახ და ერთი გასაგებია არიგითი ლექსი ნიკო სამადაშვილის უკანასკნელი ქრისტიანები და საოცარი მეტაფორა გამოყენებული ნიკოს აი ასეთი თითქოს გაიგובה მიწა და ქრესკნელმა ამნიშნულად აძლევს გუმბათი აი ზაფსიუჟეტიანი ასე ვთქვათ მოვლენებით არის გაჯერებული ეს ერთი წინადადება წარმოიდგინეთ მიდიხარ მინდორზე მიწა იყובה ქრესკნელთან ამოვარდება აძლევს გუმბათი საოცარი მოვლენა ძალიან შამბეჭდავი და ეს იყო ეს ლექსი იყო აი ამ ერთი წინადადების ერთი მეტაფორის ასე ვთქვათ ინსპირაციის წყარო წავიკითხა ბევრი უსაუბრი როგორც ჩანს მის თვალისნებ რეგლამენტზე განსაზღვრულ დროს შენიშნა მიიღო უკვე სერგი შემაგიბრად ასე რომ ლექსი ო ქრესტელიდან ამურსროლებს ზე დაუბრებული შეჩინილი წყვდიადის ნარჩენებს ბოლავს ჩემი ლექსები ნაადრევად დაუბრებული ელოდება პოეზიის ფარველობას იატა ქვეშეთის მაღლობზე ჩუმა დავალი სადაც გას გიგანტური რიგები მე პოეზიის მწველაზე თუ არა მის სკერზე გარიგული ვიდგები სიცოცხლე მიმზადებს არაერთ პროექტს და ეს სამყაროც მეცოტავება სავსებით სიცივით გაყინულ შეშლილ პოეტს საუბარს ხოვენ რევერანსებით ბნელეთის უძვირ ბორცვიდან ელავს შენი თვალები და მაინც გიტყვებს მოისწრით კივლის როგორც ელვაცა მოისხამს შენს იეროგლიფებს კაიშანი მომარჩხობს როგორც პითონი ღმერთით ჩემში პოეზიას დაარაჯობს ლექსი როგორც ძიმე ლითონი არაზდოს მომსპობს და დამახლოს ჩემი სუთქვა არის მშრალი ხანაც ნედლი მთვარეზე წავიღებ მხოლოდ წერას მე ვარ პოეზიის მარადისობის მრევლი და დღემდე გამწდი ლექსების წერას ამ სულ ზევით მიხო ჩემო მაღალ ვიყო ხმელეთი თუნდა სრუტე გავიარო პოეზიის ხოტიანი მაღარ რომ არაზდოს ვიგზნოს სისუსტე რუდება ჩემში ვიმქრალი ატომი ვისლი გულში ჩარჩენილი ხინჯა თურმე ყოფილვარ იმ ლექსების ავტორი რომელიც პოეზიას ამახინჯებს ვარ მოწყალებასავით გამოშორილი ხელივით გამოში როგორც აშემოდო მოთივა და რომ პოეზია არის ღმერთივით ვახსენდება მაშინ როდესაც გტკივა დიდი მადლობა აი ხარ ეს ისე დაჩოქე მათინაც იო. მე შენ გაჩვენე ბატინასა ნახავ იმ ხელა მეცნიერები ყავს აქ მარტო პოეზია კერ არის ამ ჟურნალში. ლორა სორდიეს რომელსაც 6 წიგნი არა 7 წიგნი მარტო გალანდიოზია დაწერილი შენო. ძალიან მადლობელი ვარ რომ შენ იმიჩი წარმოაჩინე. აქედან გამომდინარე როცა მოგიწიოს დედიქო გამოსვლა ისეთი ცუდი ბებია ვარო ლექს რომ იყვი ლექსი უნდა თქვა თორე.
აძეთგილია ტვინი ჩემ მეცნიერი დაჯექი დედა ეხლა დაჯექი დიდი მადლობა გაწესრიგავს ხა ბატონ ლამჯინა შენელაძე ერთი ლექსი და არანაირი გუნასხარაშვილის მოხერება ლექსი პირდაპირ იმიტომ რომ მოსულები არიან სახელდება გვარიტაც და აქტუალურია კაცია იურისტის თავისათვის დედოსთან ჩვენ აუცილებლად მერე გამოდებული. მაგრამ დღეს მე აქტუალური ვარ. აი ამ დიდებული კაბატონის რომელიც მართლა დედოსთანია საქართველოს ისტორია. არა დაბზარი ძალიან ხართა. საქართველოს ისტორიის ხალხი ყოლია უდიდესი. ორი აკაკი ყოლა და ვასაძე. ერიკონ ჯაფარიძე ვინ არის? გურამ საღარაც ეს ერთინო საღარი და მომაჩინორია მაგრამ გავსინე არ მინახავ და ხარ უფლის მე დაჯერებული ერთის მე ნიჩერი არ უცხო სახიობი ზალდები ზალთო გავცა მე ქესვიხდით ქესი და შეძა მე ის ისკავებო გუბერ და ჩვენ იუბილეებს ვატარებთ ყოველ წელიწადს მამულში და გახსენების ფონდი გვაქვს ყოველ წელს ვატარებთ ჩვენ ახლა მოგოვაცას წელს ხონდა უხასაბრებელი არის მომავალზე ჩვენ ვაკეთებთ გოგლავი ორიძეს დიდ მუბილს. და თქვენ დაგიკავშირდებით აუცილებლად თუ ჩამოგზავნებით. ეს იქნება 70-ის ეს რასაც დღეს დაგვახტინეთ, თქვენს გავსენამდე. დიდი მადლობა კალოტ გულეს და კიდე ერთხელ გამოსაცხადებელი
ალიო ბუცხოლავას დიდი ქართული პოეტის იუბილეა. საქართველოს მეცნიერებათა აკადემიაში უშთავაზე მეხუთე სართულზე 20 საათს. მესალმად გადავწერთ 1 საათი რომ ზვალოს ეს ძალიან სამსიფელა რამეებს ვაცხდები, რომელიც არ იცნობდა ჩემ ძმას არანაირად, ღამე სიზმარში ნახა მთვარეში შუქზე ესკიზი გააკეთა და შექმნა ბიუსტი ყველაფრის გარეშე, ჯერ თაბაშირში, მერე ცემენტში და ნუ ერთმა საჩხერე სათაჟე მიმართე და რა დავაკეთო არ ვიცი, ამას დახედი უნდა, არასდროს არ ასეთი საქმისთვის და ღმერთმა მისცეთ. ალბათ ა უკვე ვებერძები რომ ისაზე მოხდეს. გელა ლარიაშვილს ძალიან თითქოს რაღაცა დანაშაული ჩამედინოს. მოგძალებით მეუბნები რაიმე როგორ შეიძლება და რას ლებერეგო მე და ბეჟანი მეგობარი ვართო. აი ასეთი საღამო ამის საღამო ჩაადარეს რუსთავში ეს გოგონა გახდა წამყვანი და 1-2 სიტყვა არაგონისებაზე რაღაცა ჩვენ შესახებ, იმიტომ რომ мама ამირანმა მე უნდა დაამთავროს ეს ყველაფერი. კარგი, ლექსი წაიკითხე. აჰა, კარგი შევა. კარგი. ბავშვი გაიქცა ნაცნობად. ბოდიო ჩადის საფას უმეგი. თითქოს მიკროფონი. აი, აი. ბავშვი გაიქცა ნაცნობად. ბოდიო ჩადის საფას უმეგი. თითქოს მიწაში იგანდა ფესურს მისი შიშველი ფესულები. თვალი ჭირავდა დანგრეცაზე, ზაფხულის ღამე იწმენდა ცრემლებს. ბავშვი ხმელი ფასფიხებს ნამჯერს სუნია საწეთეთ მეფზე ზეცაინახავს წარსულის ფერებს მიწაზე ჩედოსონის წუთები დღესაც ამოია ოქროს ფერებს ის ნამზეული ფეხის მარა რა კარგი ჩემო პოეტებო ბანანა აქ არის მიხაძე ასლანიშვილი გენაცოლე სუაგრო დაკარჯოთ თქვენ ახლა ღონისძიებას დამსრე საზოგადოებას უნდა და 30-ში ვიღავ კარდეთ მერე. ამიტომ შემოგინახეთ გემრიელი ლუფასავი და აქედან გამომდინარე სერვის თქო, რომ პირველი ჯერ როგორც ქალბატონები და მერე ასადიანი ქალბატონები მათ მისცე სიტყვა ისე მანანა ვითი არ გადავეხადე შენი მალე 80 წლის იუბილე გაგიგეთი და აი არა რომ გაგიგეთი და რა ნახება ვიცი რომ ეხლა დაგიგეთი არ გამომდინე გოგო შენ აი მეგობრებო, უბრალოდ აი ცხარ შენიშნავს საქალბატონმა გონალდო გიორგის და უბრალოდ ერთი რაღაცა მინდა თქვა რა. აი ამდენი ხანი არ ვზივარ და უსმენ აი ყველას. მე არ დამიკლა თაფლის მეტად, ეხლა არა ვარ ის, არა უნდა თქვა უცებ. ვამა იმით რომ აი ეს ხალხი მოვიდა, იმით რომ მათ წაიკითხეს ყოვლად განსხვავებული ლექსები. არაფრითარ გავდა, არაფრით ის არის ძალიან გვაქვს. ეხლა არაფრით საქართველოს არაფრითარ გავდა. დიდი მადლობა თქვენ ბიჭებო. აი ედუარდი არის პროფაის ძალიან აბუში თქო დედას ეგეთი ლექსი მიაბინახე რა არ მინდა აპლოდის მეტად мама აბინას და უნდა აპლოდის მეტად მიაბინახე შეიძლება აპლოდის მეტები და როგორც გავაგებ ჩემო კარგებო მე დავიწყე ძალიან უბრალოდ დღე შენ შევიდრო როგორც ჩვენია ჩვენ საფორე ბიბლიოთეკაში მაგრამ შეხვედრის კულმინაციას ნამდვილად ინაგრევდა ყველა დიდი დარბაზები და ყველა დიდი შემოქმედებით შეხვედრა, რატომ სერგი, რომ დღეს გონდა შესანიშნავი განვითარება საღამოსი, მრავალფეროვნებით, ჩემი ახალგაზრდებით, ისინი ჩემი შვილიშვილების თუ
ჯვარაშვილის კოლები მაინც არიან და ალბათ ახლა არც არიან მოვისმინო, მაგრამ ნუ მე ამას ურწმელად ვამბობ და ჩვენ ყველას გვიხარია, როდესაც ახალი ვარსკვლავი გამოჩნდება ხოლმე. მე მინდა 10 წლის შვილიშვილი, 10 წლის გახდება ჩემი შვილიშვილი დავით ყიაშვილის ბაბუა ხოდაშო. და მე მინდა ვიხრათ, რომ აი ღამე არ იძინებდა გვიანობამდე და ბაბუ 11 საათია უკვე, არა ბაბუ, რა თქო, გვიან არისო ეზოში, სოფელში რომ ჩნდებოდი და ვარსკვლავები ახალ-ახალი ვარსკვლავები ჩნდებიან და თურმე იმავსობებს ამ ვარსკვლავებს და მე გაოცებული ვიყავ, როცა 7 წლის ბავშვი ამ დაკვირვებებს აწარმოებდა და ჩვენ ცოცხალი აკადემია ვარ, ცოცხალი აკადემიის წევრები ძალები, ჩვენ რო სამარბებო და ჩვენ ყოველი ახალი ვარსკვლავების გამოცდილებას სული, გული, ხდებით და განსაკუთრებით გავბატონო, რომელმაც ჩვენი საღამოს კულმინაცია მინდა ჩავთავო 20 წელი გამოთოთო სადაც მივამე და მინადრები შემისანა უშინეა, შემისანა კერის და რა ვიცი მრავალ პარტნიორებს, რომელთანაც მე მქონია შეხება მთელი წლების განმავლობაში და შემოწმით ასევე დიდი მადლობა ალბათ გურნაძის, რომ ასეთი ანთემები მოგიზგის ზე ჩირაღდანია და სულგან დაფრინავს თავისი ჩირაღდანი. აი ამის ზავის ხმება შევხედავ ჩვეულებრივი ქალია, მაგრამ საიდან ამხელა ენერგიები, რომ რა ვიცი, 10 კაცს მე მგონი მეყოფა მისი ენერგია, მისი ფიქრი, ალბათ ახლა ვიცი, მას საფიქრად უამრავი ფისკანაც და თავისგანაც ცხოვრება მისე მისცა, მაგრამ ალბათ ჩვენზე ფიქს როგორ აღებდეს, ზოგადად რო იფიქროს ადამიანმა ჩვეულებრივი მოვლენა, მაგრამ როგორ უნდა გაზომოს, აწონოს, ამას ვუნდა იყოს, ამას ვუნდა იყოს, ამა მამინას არეწმიო, მე რა უნდა მეწმინოს, ჩვენ რო ვიფასებო 20 წლის განმავლობაში ერთი 20 რა ვიცი 200 საათი ტაში მაინც მეკდება მიღებული და მინდა პატარა გემივი ახლებს მოასმენინო, თუ შეიძლება ჩვენი ჩაგვიჭირდეს მე რა თქმა უნდა, მინდა რომ ჩვენი პროექტებს გემი გქონდეს და ვეღვეწები ხალბათოს ჩვენ წელთა კავშირის სამთავროს და ყველას, რომ ეს გემი როგორ შეხვდა და სანამ იქნება, აი ესეთი იქნება დაახლოებით. საქმე გრძელდება. სხვათა შორის
ერთი რამეც არის. ყველაზე ნაკლებ პატიოს, ვისაც ჩვენ დღეს ჩვენ სამწუხაროდ ეს არის ენთუზიასტები. არადა ყველა დიდი საქმე დაფუძნებული ენთუზიაზმზე. აი ქალბატონი გუნაზი არის ასეთი ადამიანი. მებრძოლია, ვერ ჩერდება, მიღწეულით ვერ კმაყოფილდება, ცდილობს ახალ-ახალი ბილიკი გაჭარას ამ პოეზიის გზაზეც და რა თქმა უნდა ეს ბილიკი ეროვნული სულისკენ მიმავალი ბილიკი გახლა. დღეს როცა წარმოიდგინეთ თქვენ ცხოვრობთ ისეთ ქვეყანაში, სადაც ჟურნალი ნახოთ საერთოდ გაქრა, ეს უბრწყინვალესი ლიტერატურული ჟურნალი. ცისკარი წელიწადში მე მგონი 4 ნომერი გამოდის თქვენი, კარგად არც ვიცი, და ფაქტიურად ლიტერატურული ჟურნალები არის სამთლის საძებნ. დაიბურა ისეთი დიდებული ჟურნალი, როგორიც გახლავთ ჩვენი მწერლობა. აი ამ დროს ადამიანი, რომელიც ახერხებს ესეთი ბრწყინვალე ჟურნალის გამოცემას, სადაც მარტო დაბეჭდილი ავტორების ავთარქიანობაზე კი არ არის საუბარი, ჯერ როგორ არის გაფორმებული, შეხედეთ თქვენ, მერე მაღალი პოლიგრაფიული ხელოვნება გემოვნებით შედგენილი, მაგრამ ჩვენ ხომ არ ვიცი აი ამის მიღმა რა დგას. ამის მიღმა დგას ის, რომ რამდენი უკმაყოფილი მოიხლო გულნაზი, რამდენ თავის ოჯახის სევს მოაკლო ეს ლუკმა იმისთვის, რომ ეს ჟურნალი გამოსულიყო. ანუ რა ხდება? არიან ადამიანები დღეს შეგვეთი, რომელთათვის პური სულისა უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ის პური, რომლის მიღმაც ჩვენ მხოლოდ საზრდელ საშუალებას ვხედავთ. აი ეს ჟურნალი არის ახლა ჩვენ თვალწინ, მე სიყვარულებით მას ვეფერებით და მადლობას ვეუბნებით იმ ავტორებს, რომელიც არიან დაბეჭდილი ამ ჟურნალში. ანუ დღეს რა მდგომარეობა, გადა არ არის ლიტერატურული გაზეთები, არის, მაგრამ მაგალითად ლიტერატურულ გაზეთში თუ დავშვა ახლო ურთიერთობა არადა ძნელად მოხვდები ხოლმე და თვალში საცემია ერთი და იგივე ავტორთა გვარები და სახელები. აი რასაც მე ვერ მიტყვი ამ ჟურნალზე, ეძებს გუნაზი ახალგაზრდებში, ეძებს სხვათა შორის მე უპირდები მას, რომ გვერდი დაუდგები ორ იმისთან, კარგ ავტორს მივაწვდი ახლა მე ახალგაზრდა, ბიჭები არიან, ერთი არის 22 წლის, მეორე არის 19 წლის, აი ამ დაუდგები გვერდი და თქო ყველა დარბაში მყოფსაც, ყველა ჩემ მეგობარს, დაუდგეთ გვერდი ამ ჟურნალს. მე ვხედავ ეს ჟურნალი შეიძლება იქცეს ჩვენს გამაერთიანებელ ძალას და რა თქმა უნდა აი ამ ჟურნალის მიღმა დგას პიროვნება. გუნაზი ხარაიშვილი, ეს არის მისი გვარი და სახელი, ყოველგვარ ჯილდოს სახემატება და ყველაფერზე მაღლა. Gracias.